Ახალი მოთამაშე ქართული თანამგზავრული მაუწყებლობის ბაზარზე Black Sea-ის შეთავაზება მეცხრე არხისთვის, რომლის მთავარი დაბრკოლება გავრცელების პრობლემაა მიმზიდველია, თუმცა ის ფარულ რისკებსაც შეიცავს. სრულყოფილი პაკეტით Black Sea-ს საშუალება ეძლევა თამაშგარე დატოვოს მთავარი კონკურენტი Global TV, რომელიც თავის მხრივ მეცხრე არხის სიგნალის ერთადერთი სატელიტური ტრანზიტორია. მონოპოლიურ მდგომარეობაში დარჩენის შემთხვევაში კი არ არის გამორიცხული, რომ Black Sea-მა მეცხრე არხი გათიშოს. Ახალი სატელიტური ოპერატორის სასტარტო მდგომარეობა იდეალურთან ახლოა. Კომპანიებისთვის, რომელთა ნებასურვილით Global TV-მ რუსთავი 2-ისა და იმედის მაუწყებლობა შეწყვიტა, Black Sea-ი პარტნიორია. Ამ პაკეტით კი ახალი კომპანია ბაზრის ათვისებას სატელიტური ანტენების არსებული ქსელით აპირებს. ჩვენი ბაზა ეს, ჩვენი ბაზა პირადად, ჩვენთვის არის განსაკუთრებით კარგი. Იმიტომ რომ ჩვენ აღარ დაგვჭირდება თეფშების დაყენება, მარტო რესივერებს დავარიგოთ. ხელისუფლებისთვის მიზანი მიღწეულია. Ერთი სატელიტური ოპერატორი ტელემაყურებელს ყველა ქართული ტელეარხის მიღების საშუალება ეძლევა. Უკვე ცნობილია, რომ Black Sea-ის ქსელში იქნება მაესტროც. გათვალისწინებულია საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაცია ტელემაუწყებელთა სავალდებულო ტრანზიტის შესახებ. Თუმცა Black Sea-ის პრეზენტაციაზე ვიცე-პრემიერმა გიორგი ბარამიძემ არ შეიმჩნია, რომ რჩევა მხოლოდ პოტენციურ მონოპოლისტზე გავრცელდა. ეს არის დასტური იმ პოლიტიკისა, რომელიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ყველა სადმე იქონდეს თანაბარი მიდგომა და მოქალაქეებს ქონდეთ საშუალება მიიღონ 28 ქართული არხი, მათ შორის თქვენი არხიც. მეცხრე არხი Black Sea-ის პაკეტში ჯერ არ ჩართულა. არხის ხელმძღვანელებს ოფიციალური შეთავაზება არ მიუღიათ. Ეს არის ფაქტობრივად ხაფანგი, დღეს ყველა ქართულ არხს ეპატიჟებიან Black Sea-ში, რომ შემდგომ უკვე როდესაც მონოპოლიურ მდგომარეობაში ჩადგება Black Sea-ი, ანუ მის გარდა სატელიტურ მაუწყებლობას ვერცერთი ქართული არხი სხვა არხებით ვეღარ განახორციელებს, მათ ძალიან მარტივად შეეძლებათ, ანუ ხელისუფლებას უკვე ამ შემთხვევაში მათთვის სასურველი არხები ამოაგდონ Black Sea-ის პაკეტიდან. Კომპანიაში, რომლითაც მეცხრე არხი ტრანსლირებს, დარწმუნებულები არიან, რომ Black Sea-ის კონკრეტული სამიზნე Global TV-ის მიერ დამონტაჟებული 10,000-ობით სატელიტური თეფში და საზოგადოების ის სეგმენტია, რომელთა ინტერესი მეცხრე არხის მიმართ დიდია. თავისთავად მათი ინტერესი ეს არის, რომ ქართული არხები გახდეს ფასიანი, ქართული არხი რთულად ხელმისაწვდომი იყოს საგაბელო ტელევიზიებისათვის და ვისაც ქართული არხების ყურება უნდა ჩაერთოს ამ ქსელში და მიიღოს ქონდეს მისაშველება გადაიხადოს საბონდო გადასახადი. უახლესი ტექნოლოგიით სერვის შეთავაზებებს Black Sea-ი ხვალიდან იწყებს. გეგმა ასეთია: საკომუნიკაციო ბაზარზე ლიდერობა მალევე ამოსაპოვებელია.